ამ წუთებში მოდული შენობაში კოალიცია ქართული ოცნების წევრებისა და აქტივისტების დაკითხვა მიმდინარეობს. ისინი დასაკითხად ყოველგვარი ახსნა განმარტების გარეშე წაიყვანეს, მაგრამ ერთ-ერთი დივი თურიძე პირდაპირ ინფექციური საავადმყოფოდან აიყვანეს, თუმცა მან მოგვიანებით თავი შეუძლოთ ირძონ და დროებით რა მოუშვეს. მოდული შენობაში ამ დროისთვის ქართული ოცნების სამი წევრი რჩება, ბოლო ინფორმაციით გვანცა პაპავაძე პირდაპირ ეთერში, გვანცა საღა უმშვიდობის რა ვითარება მოდული შენობასთან. დიახ, მთელი დღის განმავლობაში ეგრეთ წოდებული მოდული შენობაში ქართული ოცნების წევრები დასაკითხად მოყავს. მათ შორის ერთ-ერთი იყო გივი ქურიძე, რომელიც პირდაპირ დასაკითხად მოიყვანეს ინფექციური საავადმყოფოდან. როგორც გივი ქურიძე ჩვენთან საუბარში ამბობს, მას საავადმყოფო ყოველგვარი ახსნა განმარტების გარეშე დაატოვებინეს. რამდენიმე საათის შემდეგ, როდესაც ქურიძემ თავი მოდული შენობაში იგრძნო შეუძლოთ, ის უკან სასწრაფო დახმარების მანქანით საავადმყოფოში გადაიყვანეს. როგორც ქურიძის მეუღლე აცხადებს, ერთადერთი მიზეზი, რის გამოც შეიძლებოდა ის დაკითხვაზე დაებარებინათ, მათი ქართული ოცნებასთან თანამშრომლობაა. მოწმე სახითხართ დასაკითხი. და რომელი საქმე, მოწმე კარგი გასაგებია, მოწმის სახით უწყებას მოწერე ხელი, რომ მოწმის სახით მოვალ, არა უნდა წამოხვიდე ჩვენთან ერთად, მივედი, უბრალოდ პირველად არ უთქვამთ, რამდენიმე შეკითხვა გვაქვს თქვენთან, მოვიდნენ ას. სამი შემოვიდნენ და რამდენიმე შეკითხვა თქვენთან და რომ შემატყვეს რომ მთლად ახლა ბაიღუში არ ვიყავი და ცოტა ასე ვიყავი მოწმის სახით რომ შეავსეს ისა უწერე ხელი დროს დავხედე უწყებას და მოწმის სახით ახლა მივალ რატო არ მივალ რა ოლოდნელად დილით გადასხმით რომ მოვიდა პირველი იყო საათ დაახლოებით შემოვიდა სოდის თანამშრომლების სამი ახალგაზრდა უთხრეს გივიხართ ქურიძე თქვენ გვაქვს ჩვენ საბუთი რომ ხართ დაკავებული უნდა წაგიყვანოთ მე რა თქმა უნდა ავღელდი და პირდაპირ შოკი იყო ეს ჩემთვის მოულოდნელი იყო იმიტომ რომ არანარი აბსოლუტური არანარი ერთი ბეწვის დარღვევა არ გააჩნია რომ კანონმა ასე მოექცეს მით უფრო ასე ძიმე მდგომარეობაში მოდული შენობაში იმყოფებიან ქართული ოცნების წევრები ნუგზარ ბელქანია და მარეხ ვაჟბეგაშვილი. როგორც მათი ადვოკატები ამბობენ, მათაც სახლი ყოველგვარი ახსნა განმარტების გარეშე დაატოვებინეს. განაცხადეს, რომ ეს ადამიანი დაკავებული არ არის. ჩვენ მოთხოვეთ, რომ იქნებ მოხერხებულიყო, რომ დაყრებოდით მის დაკითხვას, თუ ეს ადამიანი მოწმის სახით ეკითხებოდა. და მან განაცხადა, რომ გაარკვევდა სიტუაციას და შემდგომში შემოგვეხმიანებოდა, თუმცა შესაბამისად მას შემდეგ ჩვენ ურეკავთ არაერთხელ და ესე არავინ არ პასუხობს. მოდული შენობაში დიდიდან დაკითხვაზე იმყოფება ქართული ოცნების მსჯავრდებული აქტივისტი ზაზა კობახიძის მეუღლე მაია ადამია. მაია, მე შეგახსენებთ, რომ ნოემბერში ზაზა კობახიძე იარაღის უკანონო ტარების ბრალდებით დააკავეს და მას 4 წელი თავისუფლების აღკვეთა მიუსაჯეს. დიდი მადლობა, ეს იყო გვანცა პაპავაძე.